გინდ გაექცე ვერ მოიცილებ ყელზე კიდია სიყვარული როგორც სიმძიმე რა გადახტომა რის მწარე შხამი ან საფეთქელთან ჩახმახზე ხელი ეგ გამოხედო არის ჩემს ყელზე ყველაზე ბასრი სამართებელი მაიაკოვსკი და ზოგჯერ სიკვდილსაც სწურია სიცოცხლე როდესაც მამები შვილებს დასტირიან და როცა მამები შვილებს არ იცნობენ სიკვდილი რატომღაც უფრო მარტივია და ბუნებრივია გძულდეს განთიადი როცა ცარიელი სახლის კედლებიდან გიმზერს მარტოობის სივი ათინათი როცა ბერდები და ვეღარც ბერდები და ყელზე ლუკმასავით გადგას სოციუმი საიდან გაღწევა სიკვდილის ტოლფასია ამ დროს კი მოსკოვში ყოველთვის სიცივეა ისწორებ მაჯაზე საათს კომპასიანს და პარადოქსია მზე ჩრდილოეთიდან როდესაც სამოდის და უკან ბრუნდება შენთვის კი არავინ არ არის ერთი და იგივე ფესვიან დღეებს აკვირდები და უმჯობესია გატენილ კარაბინს თუ გაუნახევრებ პატრონტაჟს ხოშია და სისხლის ნაპორით შეღებავ დარაბებს ერთი უსახელო საფლავის გოშია დედა შენს რას ეტყვი თორემ სხვა ჯანდაბას ყველაფერს აიტანს ბერწი დეპრესია როცა სულ ერთია სანთლების ანთების ნებასვის არგუნებს დედა ეკლესია როდესაც ყდებით და დედებს ვენატრებით მხოლოდ ეს ტკივილი კმარა ჯოჯოხედა თორემ გადახედეთ ველურ შემართებით როგორ იმსხვრევიან ძლები მუჯაჰიდთა როგორ შეიცვალე რუსულმა ცენზურამ და გარედაქტირად ხემიდან ტერფამდე გულშიან გარების აგემღრავ ეზუმი აღარც ბაგეები და აღარც კერტები შემოგჩა ნამდვილი ქარს გამოკიდებულ სურვილებს მიხყვები ბრმა უკან დახევით უკან ჩამტრეული ხვდებიან ხიდები და შიში გახევებს რომ ვიღაც უცნობი პოეტი ჩოხიან ლექსებს შეფარებულ წარსულს გემართლება რა კი ეს ლირიკა უფთო ამბოხია მიწასთან არცხებულ ჩიტის შემართება ვერ გადაგარჩენენ ჩემო ალექსანდრა მზე რომ აქ ტკივდება ეგამე თვისტონი ღმერთის დამქაშები ეშვებს ულესავენ ძველი შეცდომებით სავსე ისტორიას ვერ უმკურნალებენ ცრუეკიმ ბაშები სულში გამოჟონილ შინაგან სისხდენას და წვიმის გარეშე დარჩენილ ტბასავით დაშრები ალექსანდრა თუ არ მოინდომე რომ შენს ბაგაშიაც იშვეს იეშუა ვიღაც გაიცინებს ეს რა შუაშია და მართლაც გულშია თუ შუაშიან ცაშიან რომელიმე ფეთქებად ნაწილაკში ხოდა დრო არის რომ ხიპივი თულვაშიან ბებრებს შეეშვა და მდიდარ ლაწირაკებს მედაგელოდები რადგან არ შემიძლია ყველაფრის პატიება არაფერს გაპატიებ მზეები გველებივით კანს როცა შეიცვლიან და ჩამოიშლებიან სამწყრე საფანტივით სადმე ლომონოვსკის გამზირზე ვიდგები ადვილად მომაგნებ თვალთან ნაიარევს თურქულ თვარესავით თუ დააკვირდები ძველი ნაცნობივით ისე ჩამიარე გვერდით რომ სათქმელი დაგრჩეს არაფერი დუმილი დაღვრილი სისხლია სანუკვარი მერე გააბოლე ღერი კანაფი და ტაძარს პირჯვარივით თვალი ჩაუკარი მოსკოვში ამ დროს ყოველთვის სიცივეა ხრებზე მოიხურე ჩემი მონატრება ხედაო ალექსანდრა ხედაო ვიძირები ხელი მომეციან ძირში მომამტრიერ წმენა რომ მოდესმე სიზმრის გარედანაც შევძლებ დავინახო შენი სიყვარული წევარ სულ ერთია ვინ რას ან რატომ ელოდება ჩემგან დაბალი სიცხე მაქვს ნუ ცხოვრობ აშეს ასე შორს საყვარელო სხვის სახლში ნუ ცხოვრობ წინასწარ ვერ გეტყვი ზუსტ თარიღს მაგრამ მენდე ასეა მომენტი კლავს ჩემნაირი აჭრილი ბედის რაინდებს სანამ ფლენთ ათენებენ ჩვენს წილღამეს სადგურის ბოზებ წინათაობიდან მორჩენილი შინაბერებ შუახნის ასაკამდე ვერ მიღწეული საქმროებით სიყვარულით დაობლებული დაობებული პურითა და დასაკარგი არაფერია ნუ მოხვალ მეორედ ჩვენ თვითონ ბექა აბუთიძე იქნება ომი შენ კითხულობ მე გეუბნები აბა რა წყალში გადავხტებით ომში თუ არა დგანან ბოზები ვით ქალაქის გარეუბნები ჩამქრალ თვალებით არიგებენ ყახე უარებს რადგან ხანდახან მათაც ეწვით მიტკლის ღაწვები როდესაც შვილებს იხსენებენ დადედებიან მკვდარი მამების სისხლივით და ვიღაც კაცები სამუზეუმო ნივთებივით აშტერდებიან დგანან ბოზები ბორდიულზე ჩვენი ფანჯრიდან ასე იწყება ღამეების გარიჟრაჟები ამინდებია ისეთები რომ არ გაუგიჟდე შენი თითებით შევიხვიო უნდა მაჯები და ყველაფერი შევაჯამო ანუ თავიდან ბოლომდე უნდა გავიარო რა გზით ვიარე რამდენი რწმენა აღმოცენდა ჩემი ტანიდან როცა აკლივით ვილოკავდი გახსნილი იარებს და ასი კაცი ამოწმებდა მე ხომ არავარ ის ვისაც აღთქმით მოელოდნენ მომლოდინენი ხოლო
მხოლოდ შენ მიხდი რომ არიყო ჩემში არავინ მსგავსი და მოკვდი სიხარულით ისე ინანე ჭრილობაზეც კი არ დაგჭირდა ხელის შეხება ისე იწამე მთელი ჩემი არარაობა და შეურყვნელი სარეცელი სისხლით შეღებე თუმცა ამაზე რა ხანია აღარ დაობე ქვის ხანაში ვარ გამიქვავდა რიყის მუხლები მიიზნაზლება კოლიბრივით დროის ფანტომი დილა ადრიან მიტოვებით ნუმე მუქრები დავწერ ამ ლექსს და წერტილივით დაგსვამ დაგტოვებ ამინდებია ისეთები ვერ გააბოლებ ერთხერ ფსალმუნსაც იკარგები ნისლში უკვალოდ წევხარ საწოლზე წმინდანივით დედი შობილი და წმინდა უწმინდური სიზმრებიდან ბოლავს უფალი ან უფრო ყვამლად გადინდება მიმოიკმევა ამოექოლა ჩვენ სიყვარულს ნდობის კარები და გაწყვეტილი თასმასავით აღარ იკურება ჩვენ შორის გზებად მორკალული მკრთალი რკალები ამინდებია დეკემბრული დასავიჩევა ძირამდე სავსე შემოდგომის დისონანსები უწერ და არ ვიცი ეს რუსეთი რასავიჩემე ან ის საიდან მოვიტანე შენ რომ არსებობ გულის სიღრმეში რომ თბილი აქვს გული იანვარს რომ ექვსი ანჯრით გაიჭრება კენტის კაროლი რომ გირჩეუნია ჩემთან ერთად ფეხით სიარულს ბენტლის ვიდი და ლამბორჯინის ტყავის სალონი თუ პოეტი ხარ ყველაფერი მაგარი გქონდეს გინდა არ გინდა აი გაიჭირვო უნდა ესოდენ უნდა ყლატავდე მეტეორებს ცეცხლოვან ლოდებს უნდა ხედავდე უნდა გრძნობდე უნდა გესმოდეს პოეტებისთვის არ არსებობს ანესთეზია რომ არ გტკიოდეს სხვანაირად როგორ დაუწერდით და იქნებ ჩემო ალექსანდრა უკეთესია საქართველოსთვის ჩემი ტანჯვის დიდხანს გაწელვა ამინდებია ცხრაკარიან ციხეებს გვანან ზღვაზე გაწოლილ და ისივით წევხარ საწოლზე მე ვცდილობ ღმერთი გავაღვიძო შენ გძინავს სანამ და ჩემი რწმენა ასვენია ერთ თებში სასწორზე მეორეზე კი ასჯერ მძიმე მელანქოლია დეპრესია თუ რეპრესია ნახდი გრძნობების და მართლაც ჩემო სიყვარულო რა იოლია სხვისი ტკივილი რამ ჩატედა შეუცნობელი და ვფიქრობ უფრო მარტივია ცეცხლის ანთება ვიდრე ამ ცეცხლის შენახვა და შენარჩუნება რა დაგვემართა ალექსანდრა რა გვემართება როდის ვიქეცით უსაწყისო დასასრულება როდის გაგვიქრა თვალებიდან ცისანარეკლი ან და მე როდის გადამეკცა გული მყინვარად მაშასე ჩემო სიყვარულო ვცდილობ გავერკვე ვინ ვიყავი და ახლა